ქალაქი მარნეული, პროფესიული ტექნიკური სასწავლებლის შენობა და სიცოცხლისთვის შეუფერებელი პირობები. ამ კორპუსებში მოსახლეობა უკვე 29 წელია რაც ცხოვრობს. 1991 წლის მოვლენების და სტიქიური უბედურების გამო ჯავის რაიონიდან გადმოსახლებულ ეკომიგრანტებსა და შემდგომში უკვე ლტოლვილებს სულ მალე ახალი საცხოვრებელი ექნებათ. მარნეულში თითქმის ყველა სმენია ადამიანებზე, რომლებიც 1991 წლის 29 აპრილის დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ პროფესიული ტექნიკური სასწავლებლის შენობაში შეასახლეს. ამორტიზირებულმა და დანგრევის პირას მყოფმა შენობებმა წლების განმავლობაში თაობები და უამრავი ადამიანი გამოზარდეს. მათგან ერთ-ერთია სოსო ბახტურიძეც, რომელიც 29 წელია რაც გაუსაძლის პირობებში მის ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ხვალინდელის იმედის დღით ცხოვრობდით გაუსაძლელ მდგომარეობაში, ძალიან ავარიულ მდგომარეობაშია. ღმერთმა უქნას, აი უბრალოდ არც კი წარმოგვიდგენია, რომ ზედმეტად სტიქიურად ვთქვათ, თოვლი მოვიდეს იმ სხვანაირ მიწისძვრაზე და იმაზე არაფერს არ ვამბობ, არც მინა ამაზე, რომ ვიფიქრო კიდე როგორ მდგომარეობაში და რა იქნება. სოსო ბახტურიძეს ამაზე ფიქრი დიდხანს აღარ მოუწევს. გერმანიისა და დანიის ლტოლვილთა საბჭოს ინვესტირებითა და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა სამინისტროს ჩართულობით მას და კიდევ 30 ოჯახს მალე ახალი საცხოვრებელი ფართი ექნებათ. სახლები მიწის ნაკვეთებზე არსებული, რა თქმა უნდა, გადაეცემათ დევნილ ოჯახებს. ადაპტირებული იქნება გარემოსთან, საცხოვრებელ ნორმალურ პირობებთან. ამას ყურადღებას აქცევს როგორც სააგენტო, ასევე მთავრობა და ხელისუფლება. ევროპული სტანდარტების შესაბამისი კერძო სახლების შენება მარნეულში 5 თვის წინ დაიწყო. სულ მალე ასეთი ტიპის სახლებში 31 ოჯახი შესახლდება და ცხოვრებას უკვე უსაფრთხოდ გააგრძელებენ. სოსო ბახტურიძე და სხვა დანარჩენი ოჯახები ახალ სახლებში მალე გადაინაცვლებენ და ამორტიზირებულ შენობებს უკვე მოდერნიზებული კერძო სახლები ჩაანაცვლებს. სამშენებლო სამუშაოები მარნეულში აქტიურად მიმდინარეობს. ყოველდღიურად აგური აგურზე იდება და 2020 წლის ბოლოს დევნილებს უკვე სიცოცხლისთვის უსაფრთხო საკუთარი სახლები ექნებათ.